დღეს მთელი დღის მანძილზე მეცხრეარხის საგანგებო რეჟიმში მუშაობს. ამ წუთებში კი ის ადამიანები, ვინც თბილისში ჩვეულებრივი ტელევიზორის ანტენით იჭერდა მეცხრეარხის სიგნალს, ვეღარ გვიყურებს. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილების საფუძველზე ანძის მართონმა კომპანიამ სტერეო პლუსის იმ სიხშირის გათიშვის გადაწყვეტილება მიიღო, რომლითაც მეცხრეარხს უწევდა მომსახურება. სტერეო პლუსისა და მეცხრეარხის ხელმძღვანელები გადაწყვეტილებას პოლიტიკურს უწოდებენ და სასამართლოში ჩილს გეგმავენ. Ვიდრე მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილება აღსრულდებოდა, თბილისის მასშტაბით მეცხრეარხის ნახვა ჩაულობრივი სატელევიზიო ანტენის საშუალებით იყო შესაძლებელი. თუმცა დაახლოებით 19 საათისთვის მეცხრეარხის მაყურებელს მხოლოდ ასეთი კადრის ნახვა შეეძლო. მეცხრეარხის გენერალური დირექტორი მარეგულირებლის გადაწყვეტილებას პოლიტიკურს უწოდებს. მარეგულირებლის მომართვის საფუძველზე ალფაკომმა მიიღო გადაწყვეტილება გადამცემის გამართვის შესახებ და მეცხრეარხის გავრცელების შეწყვეტის შესახებ. Ეს არის უპრეცედენტო, უკანონო გადაწყვეტილება, რომელიც მარეგულირებელმა მიიღო. კომპანია სტერეო პლუსის დამფუძნებელი ყვება, რომ ანძაზე მისულს მისი ტელევიზიის ტექნიკა დაზიანებული დახვდა. გამოწეული იყო ხარვეზები და ეს ხარვეზები გამოწეული რით იყო? ეხლა ამ ყველაფერს რო შევისწავლით, მე ამის შემდეგ შეიძლება ვთქვათ. ეს გამორიცხული არ არის, რომ ყოფილიყო არა ამათი მიზეზით, არამედ ქვედა სტუდიაში დაზიანებები, როცა ის შემოსულა და შემოსევა იყო მაშინ. საზოგადოების ნაწილი მეცხრეარხის გათიშვას უარყოფით ადაფასებს და ხელისუფლებას დემოკრატიის პრინციპებს ახსენებს. მე ვფლი, რომ თუ კი არის სიტყვის თავისუფლება ქვეყანაში, მაშინ არ შეიძლება ესეთი ქმედება, ეს არის დაუშვება. დემოკრატია თუ არ უნდა იყოს ყველასთვის დემოკრატია? რა სამართლიანი? მეცხრეარხმა და ყველა არხმა უნდა იფუნქციონიროს და იმუშაოს. რა მნიშვნელობა აქვს მარეგულირებული კომისია რას გადაწყვეტს? გაკვეთით ხდება. ნაწილისთვის კი მეცხრეარხის გათიშვა მხოლოდ იმის გამოა დასაშვები, რომ მისთვის არასასურველი ინფორმაციის მოსმენა უწევს. კარგია, რომ ფიშავენ. ბატონო, აი დონბისე უნდა. ივანიშვილი. და რატომ არის კარგი? არასასურველი იმიტომ. ვისთვის არასასურველი? აი მაგ ჩემთვის მაგალითად. ნუ არასასურველი მეთქი, რა ქვია, რატო? ამ წუთებში მეცხრეარხის სიგნალის მიღება მხოლოდ გლობალ ტივის ანტენისა და ინტერნეტის საშუალებით არის შესაძლებელი.